Galantore, gentlemen. Sigvaruli, sigvaruli. Hola, de Chene. Aset kat zinat. Zesir se zugadoj vaši supradetski da sodan Boris Hajmelat. Ara shekhebe, shekhebe. Chene kmari. Unver magis nu kasu progas vidre metsni. Marzo de Mucasia, pero es sobre vos. Mm.
ვანი მოგწინდა შენ ჟერმენი მულენ რუჟი კრანდობე პლას დე ლა კონკო ხელი ჩემი ცხოვრება გოცნებობდა წმინდა ადგილების ნახვას აიხლა ბერმუხელი გლეხების ნაკელის სუნით უნდა იცხოვრო ახია ახი რამდენ ხანს უცადებ ისას ხომ პირდებოდი გამოგიზავნია აი რა უთხრა მამიდა შენ ეფემიას მე რო ყოფილიყავი როგორ დაგანებებდი გაყრას ესე დომა ჩემი უფროსი შვილიშვილი როგორ მღერის მეთქი ამ სიმღერას უყურე გამოგვიმეთ მე ვარ აგაღმით შენ შუა ჩამოდის მდინარე ერვის ნახევარზე ავდექი და მაინც დავაგმი
ჯუმა ხალხო მოსვენება წამართვა აღაც მძინავს დაცხადნი ვაცლანადი ვარ ვის მიმართო ჩველა რომელ საუთხოვო საექიოს მოჩვენებად დავდივარ ნორცოდე ვაირარ ბიბონე მაპლისირი დახდალას დალახი წვალდუბანან წყარი დიდით მოვზიდე სვალები და დიდი ვაივაგლახი ხკული გასყდა ტვინი გადამეკეთა გავარასე ყელში მოღმა გაჩრილი შეისვიდე ჩემი თოვნა უფალო ადომინე გუდი უჩინე მაჩ აი ეს ულვაში მომპასებ თუ არა აი აჰა ეჯო ზემძიმესენი ქვეყანა დარარი და იღუპე თუ შეგყარა განგება ეჯვი ხალხო ეს ისეთი რამ არის სურდოთ მოჩას მასთან ტვინის ანათება ერთი წვედით თუ მოგეთხო გეღოფა და გაბმავებს გაწყდა მაგის სახელი ბათათხა ყვავილების დედოფას ეგლად გიქცევს დღისი თვალება ხელი ეჭვი მხოლოდ უგნურების საქმეა ჩაურაზედ მაგრად გულის ქარები თორემ ხელ თუ კი შემოგეპარა მერე ვერსად ვეღარ დაემალები მოერიდეთ ამ სენს ხალხო კეთილო განაიჭვი კაცი საგადრისია ვინც გულის ტოლს უსამართლოდ ბრალს დაზდებს დამიჯერე ის ღალად ის ღირსია ჩავლა ოტელო თეთრი ქალი გადასავით დახჩო წინ მომკალით ქალს მაინც ვერ ველდობი ეკლათა მაგ ეჭვი გულში გაჩრილი ქვეყანაზე მარტო ერთი ნატურა მაგ შევიძინო გუდი უჩინ მაჩინის მოერიდეთ ამ სასალო კეთილო გადაიჭვი თავსი საგადრისია ვინც გულის ტოლს უსამართლოდ ბრალს დაძებს აგვიჯერე! აი! შეხო კაცი ვერ მოგჩება. ოჰო! ოი, გინდა საერთოდ. Come on, come on, come on.
потом ჩვენს ვაჟებს აღარა წარვებში სისხლი. ჩვენს ქალებს წრემლი რატომ გაუშვათ და რატომ შეცვათ სისხლი მხოლოდ სასაკლაოზე მირეკილ ხბორებს. წრემლი კი მხოლოდ წყლის სანაპიროზე დამაჩქან არ დირიგებს. Bom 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 bom. ეს სიმღერა შენ ამ კაცმა გასწავლა? დიახ ბატონო, მოგთვია ისე, ხმა არ მივა. მაშინ შენ ნუ იმღერებ რა. კიდე ბოლომდე გიმღეროთ? მიდი. ხო. სამდივნოები გაჩეთილია. ჩინოვნიკები ამის არის მიწაზე დაცხდნენ. თავადები სუფრას უცხედან. ჩვენ შვილებს კი სისხლის საღვრელად ერეკებიან. ვინც თვალა არ იცის ოთხამდე კარგად. რვა კერცა ხალაბო. Oh, ha! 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 Ha
მომი უმონდუ და ჩხირიჯი ალისკან ვარაფაკობი ნუსთან სვამი ბუშურდალი უშენი რეთ ხუთეთყურეთ ნინას ლორსუ ანკნი ვარასაკმე ბაიგუნო დროსვადინ ანკნი ვადილა ვადილა დელადელია და ხოვადელი ბოუდი ვადილა ვადილა დელადელია სახელგანთქმული ადამიანი, ასეთი ოქროს ხმის პატრონი და ნუ თუ ჩემო ჯახზე ბრავალ ჯამიეს და გავიზე ვიჟები და ძალია ვაჰე მრავალ ჟამი ერ მრავალ ჟაი მრავალ ჟამი ერ მრავალი ვალო ჟამი ისისთვის კაია რამდენი გეძიე თქვენ გინდა და რომ დრო გეტარებია ჩვენთან ერთად სიმღერაზე ვეღარ გიპოვეთ გასე ვეღარ გიპოვეთ კაია შენ ხომ მასე იცი საერთოდ რომ როცა გინდა მაშინ კარგად მოგძებნი ხოლმე გასო ჯიჯის კითხე თქვენ ალფაიჯეს გასო რამდენი გეძებენ ქვაშავეზე გავედით არც იქ იყავით მე ვიცი რა სადაცა ვარიებში იქნებოდით შენ ძრალი სახათანში შეპანულა Галиаши ром гагзарде бошо чар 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 а-а-а-а Галило изардем цваме джетило да бурди гахти ханао и куртхос миси циски дури а перажда танчай цва парчискава шерива солика гагури дрени
გასლომ წელ ჩაგე კონები ვარი სამოვარი დუხს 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 ორთქლია მოსდის ზის ზის კრაკს რომ უჩე დამცხებს დაგვინდა წავა ამოგვინდა ბავა დაგვინდა წავა ამოგვინდა ბავა დაგვინდა წავა ამოგვინდა მიდის გები ჩქარა ჩასხედი დამატებული ბიჭირაზე მიდის გები ჩქარა მიდის გები ჩქარა ჩასხედი სანამ შეძლება ზმას ფერი მიდის გები ჩქარა ჩასხედი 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 ეი გასი და გასი მწურა მოგემო დაალღებს ზარზოლე ამშა ფოთავა ზობაში ეი გასი და გასი მწურა მოგემო ამაკაცრათიონე მადლობას გეუბნებით, იმიტომ რომ ჩემი მასწავლებელი ხარ. გალობის და სიმღერის, მაგრამ მაინც მასწავლებელი. ვიშიც ხოთ რომ თიდან ბარზე მრჩება თვალი. შავთვალება უგული რატომ დამილიე? Oh, sorry, oh, sorry, oh, sorry.
სამღოდელია მი Армиматов, видео. Из Беберикации.